სამი დღის მანძილზე 20 ქვეყნის 200-მდე ბლოგერს, ინფლუენსერსა და ჟურნალისტს სოციალურ ქსელში 30 მილიონი ადამიანი ადევნებდა თვალს. ისინი აუდიტორიას იმერეთის სხვადასხვა ტურისტული ადგილებიდან მოპოვებულ ინფორმაციას უზიარებდნენ. ეს შესაძლებლობა საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებს პროექტმა მისცა. მოდი დავიკარგოთ ვიზია ერთთან ერთად. ის მიზნად ისახავდა ქუთაისისა და იმერეთის რეგიონის ცნობადობის ამაღლებას მსოფლიო ტურისტულ სივრცეში. სხვადასხვა პლატფორმაზე გამოქვეყნებული ამბები, ისტორია, ფოტო თუ ვიდეო კადრი ქუთაისიდან და რეგიონიდან სტიმული გახდება მრავალი ტურისტული კომპანიისთვის თუ ვიზიტორისთვის დანიშნულების ადგილად ხშირად მიუთითონ ჩვენი მხარე. საქართველოში მანამდე ორჯერ ვიყავი. ძალიან მიყვარს თქვენი ქვეყანა და ყველაფერი მომწონს. მანამდე თბილისსა და ბათუმში ვარ ნამყოფი. ახლა კი მოვინახულე ულამაზესი იმერეთი. ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ძალიან ლამაზია ქალაქი ქუთაისი. მოვინახულეთ წყალტუბოც. ეს ნიშნავს კიდევ უფრო პოპულარიზაციას ჩვენი მხარის და ჩვენი ქვეყნის, ნიშნავს დამატებით ახალ ტურისტებს, ნიშნავს დამატებით ახალ შემოსავალს ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და რა თქმა უნდა ეკონომიკურ ზრდას. პროექტი გულისხმობს თავის შინაარსით იმას, რომ ბლოგერებმა 200-მდე ბლოგერი, რომელიც ჩამოვიდა ქუთაისის აეროპორტში დაფრენამდე, არ იცოდნენ თუ რა მიმართულებით მოფრინავდნენ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი მსგავსი ტიპის პროექტი, როდესაც ამდენი 20-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი ინფლუენსერი ერთდროულად სტუმრობს ერთ ლოკაციას. ამ შემთხვევაში ქუთაისი იქნა შერჩეული.